თავისუფალი ტრიბუნა ბრუნდება ეთერში და ჩვენი სტუმარია რესპუბლიკური პარტიის წევრი ბატონი დავით ბერძენიშვილი. მოგესალმებით ბატონო დავით. მოგესალმებით. მე მგონი მე რეგალიები დაგაკალით. თქვენ კომიტეტის წევრი ბრძანდებით დიდ ბოდიშს მოგახსენებთ ამისთვის. ბატონო დავით, ისევე როგორც ბატონი ირაკლი ალასანიასთან თქვენთანაც პირველი კითხვა მექნება თავარი თემიდან გამომდინარე, კოალიცია გაიზარდა კიდევ ერთი წევრით, გადაწყდა პარტიებმა გადაწყვიტეს, მათ შორის თქვენმა პარტიამ, რომ კოალიციაში შემოდის ეროვნული ფორუმი. რა იყო მიზეზი ამ გადაწყვეტილების და რას უნდა ველოდოთ შემდგომში უახლოს პერიოდში? რესპუბლიკელების და თავისუფალი დემოკრატების ბიზინა ივანიშვილთან ყოფნა, ეს გაცხადდა ბიზინა ივანიშვილის წერილში 12 ოქტომბერს და ეს გასაგებია, რომ ივანიშვილმა რესპუბლიკელებთან, თავისუფალ დემოკრატებთან ერთად დაიწყო საარჩევნო პოლიტიკური მანქანის მშენებლობა. შემდეგ საკუთარი გუნდები ჩამოგვერთ სვიაძიძე გური, გობა დავითაშვილი. რაც შეეხება ეროვნულ ფორუმთან მიმართებებს, კარგა ხანს მიმდინარეობდა კონსულტაციები. ეროვნული ფორუმი, ჩვენი მაყურებელი ამას მიაქცევდა ყურადღებას, რომ ძალიან ფრთხილი იყო და პრაქტიკულად მინიმალურად ეხმაურებოდა ამ თემას საინფორმაციო საშუალებებში, ისევე როგორც კოალიციის სუბიექტები, თავისუფალი დემოკრატები, ჩვენ ასევე რაკევა წარმოებდით კონსულტაციებს. კონსულტაციები იყო საკმაოდ ინტენსიური. პიროვნული ურთიერთობები ახალ ბუნებრივია პარტიების ხელმძღვანელებს ერთმანეთთან არ აქვს, იმის მიუხედავად ვის როდის რა პოზიცია ქონია. ისიც რომ პიროვნული პრობლემები თქვენ ახლა პრობლემებს ლაპარაკობ, ურთიერთობის პრობლემა ბუნებრივი არ არის. ეხლა ის რომ ქართულმა ოპოზიციამ, მისმა ძირითადმა ნაწილმა, კვალიფიციურმა ნაწილმა ისწავლა სხვაობების მიუხედავად ერთმანეთის მიმართ კორექტული დამოკიდებულება. ეხლა 2007 წლის მოვლენებიდან მოყოლებული რესპუბლიკელები და ეროვნული ფორუმი ხშირად ყოფილა ერთ ფორმატში, ყოფილა ისეთი ვითარებების, ოდესაც ერთად არ ყოფილვართ, მაგრამ არას ოდეს არ ყოფილვართ. Ну, მას მე რაც თავისუფალი დემოკრატები ჩამოყალიბდა, არც თავისუფალი დემოკრატები, რამე კონფრონტაციულ ურთიერთობებში ფორუმთან და ბოლო წელიწადნახევარი ეს იყო ერთად ყოფნა ვიანის ფორმატში, შემდეგ ექვსიანის ფორმატში. ბიზინა ივანიშვილმა მნიშვნელოვან წილად განსაზღვრა, ბუნებრივია ის, რომ ფორუმს ქონოდა სურვილი, მოტივაცია და ასევე ფორუმის ძალიან მოზომილმა, ფრთხილმა, კორექტულმა პოზიციებმაც ხელი შეუწყო იმას, რომ ეს კონსულტაციები წარმატებით დასრულებულიყო და აი გაჟღერდა, რომ მეოთხე სუბიექტი კოალიციაში იქნება ეროვნული ფორუმი. მე ვიცი, რომ ჩვენი ამომრჩევლის ერთი ნაწილი ამ გადაწყვეტილებას მოელოდა და მოსურნე იყო ამ გადაწყვეტილების, ფიქრობ ეს აძლიერებს კოალიციას პერსონალურადაც და პარტიული რესურსის აქტივისტების თვალსაზრისითაც. ფორუმის ყოფნა კოალიციაში ბუნებრივია ივანიშვილის გამოკვეთილი ლიდერობით წაადგება მთლიანად კოალიციას. როგორ ფიქრობთ, არის თუ არა მოსალოდნელი ახლო პერიოდში კიდევ უფრო გაიზარდოს კოალიცია? შეიძლება არა სრულფასოვანი წევრებით, არ მინდა ეს სიტყვა გამოვიყენო სრულფასოვანი, მაგრამ არა იმ დოზით, როგორც არის ჩართული მაგალითად დღევანდელი, როგორც არის დღევანდელი განლაგება, კონფიგურაცია, არამედ მაგალითად პოლიტიკა, რომელიც გატარებული იქნება მაჟორიტარულ ოლქებში. ის რაც ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა ახსენა, ინიციატივა, რომელიც ბატონი გია ჟორჟულიანისგან, სოციალ-დემოკრატებისგან წამოვიდა და ატაცებული იქნა კოალიციის მხრიდან. ამ მხრივ რა არის მოსალოდნელი და რა პერიოდში იქნება? პოლიტიკური პარტიებიდან ფორუმს გარდა ჩვენ კონსულტაციებს არ ვაწარმოებდით. არც რაიმე რომელიმე პარტიის მხრიდან ესეთი უშუალო შემოთავაზება, რომ მოდი კონსულტაციები დავიწყოთ, არ ყოფილა და ნუ ახლა ჩვენც პრაგმატულად ვიქცევით. ფორუმის ყოფნა სასარგებლო არის პოლიტიკური ალტერნატივის გაძლიერებისთვის. ამასთანავე არც ფორუმს ჰქონდა რაიმე სხვა ალტერნატივები მისთვის სასარგებლო და მისაღები. ბუნებრივია, მისთვისაც უკეთესი იყო ყოფილიყო თავარ პოლიტიკურ ალტერნატივაში.
მე მას კი არ ვამბობ რომ ის პარტიები რომლებიც არ არიან ივანიშვილის კოალიციაში ისინი პოლიტიკიდან გაქრებიან. რა თქმა უნდა, რა ზოგ ძალიან გაუჭირდება, ზოგი იბრძოლებს ბარიერის გადალახვისთვის, სულ რამდენიმე სუბიექტია, ვინც რეალურად იბრძოლებს. ბევრიც არ არის რეალური პარტიები, ბევრი. რეალურად ეს არის ქრისტიან-დემოკრატები, რომელთა რეიტინგი ჩამოსული 4%-ამდე და ბუნებრივია ჩვენთან ურთიერთობების, კოალიციური ურთიერთობების მონაცემები 4%. არა, ნუ ორივე კვლევით, როგორც იაგო კაჩაშვილის კვლევით, ისე გრინბერგის კვლევით, ქრისტიან-დემოკრატების რეიტინგი არის 4%. ხმები წამოიღო კოალიციამ, ხო? ივანიშვილმა მათი საკმაოდ დიდი ნაწილი ხმების წამოიღო და ნაციონალურ მოძრაობას არაპირებს ისე იოლად თავის პარტნიორს დაუთმოს ხმები, როგორც აქამდე მას ეს ეიოლებოდა. ორივე კვლევა მაჩვენა 4%. გრინბერგის კვლევა, რომელიც ხელისუფლებ შეკვეთითაა ჩატარებული, და იაგო კაჩკაჩიშვილის კვლევა, რომელიც ინსტიტუტის შეკვეთითაა ჩატარებული და ეს ინსტიტუტი ჩვენთან კოალიციასთან თანამშრომლობს. საქართველოს განვითარების კვლევების ინსტიტუტი. ასეთ ვითარებაში, ну, აი არის ქრისტიან-დემოკრატები, რომლებიც მას თუ შეძლეს ვარდნის შეჩერება, იბრძოლებენ ბარიერის გადასალახავად. თუმცა ნაკლებად წარმოსადგენია, რომ ისინი მოხდებიან კოალიციას. ხო, ისინი კოალიციასთან მიმართებაში არც არაზოს განხილულა. ლეიბორისტულ პარტიას ძალიან ბევრი ამომრჩეველი წარმოთვა ივანიშვილმა და კვლევი თქვა %9-ია, შეიძლება ცოტა გაიზარდოს, მაგრამ ყველა კვლევით ეს არის და ნუ ახოთ ახლა ჟალვანათელაშვილი თუ ტემპს აკრებს და შეძლებს უკნია რამდენჯერმე საკუთარი ამომრჩევლის ერთი ნაწილის მობილიზება, ისიც იბრძოლებს ბარიერისთვის. მაგრამ არც ლეიბორისტული პარტია არასოდეს არ განიხილებოდა ივანიშვილის შესაძლო პოლიტიკურ პარტნიორად. ეს თავიდანვე იყო გაცხადებული. რეალურად შეიძლება ჩამოყალიბდეს ქართული პოლიტიკის რადიკალურ ფლანგზე, პირობითად დავარქვათ ბურჯანაძის პოლიტიკური ჯგუფი თუ პოლიტიკური კოალიცია, რომელმაც შეიძლება შეძლოს ბარიერის გადალახვა. მიუხედავად იმისა, რომ ფორუმმა ფორუმის შემოსვლა გადაწყვეტილია, ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ მაინც რჩება ეგრეთ წოდებული მესამე ცენტრი? რა შეხა მესამე ცენტრზე მინდა ვთქვა, რომ მესამე ცენტრი არ ყოფილა არასდროს. იყო მესამე ჯგუფები. როცა ვამბობ არასდროს არ ყოფილა მესამე პოლიტიკური ძალა, ცენტრი, მეორე თუ იყო, ბატონო, მეორე იყო. მეორე იყო, როგორ არ იყო, იყო კომუნისტები, მგვალი მაგიდა. მე გულისხმობ ბოლო 3 წლის განმავლობაში თუ იყო, აი ბოლო 3-4 წლის განმავლობაში. 2003 წელს შევარდნაძე აბაშიძე ნაციონალურ მოძრაობა, 2007 წელს სააკაშვილი გაჩეჩილაძე, ანუ ნაციონალურ მოძრაობა ეროვნული საბჭო. ეს იყო, ქონდა ამის მცდელობა ალიანს, მაგრამ ეს მცდელობა არ აღმოჩნდა წარმატებული, თუმცა თბილისის მასშტაბით მაინც გამოკვეთილი ოპოზიციური ლიდერი იყო. და დღეს ივანიშვილის კოალიცია ნამდვილად არის მეორე პოლიტიკური ცენტრი. ყველა პერიოდი გავიხსენე და არცერთ შემთხვევაში, არც 90-ში, არც 92-ში, არც 15-ში და ასე შემდეგ არ ყოფილა მესამე პოლიტიკური ცენტრი. რას ნიშნავს? პოლიტიკური ცენტრი არის მაშინ, თუ თანაზომადია პირველი ორის, ერთი 20%-ის რაიონში თუ არის. ასეთი არ ყოფილა და არც ახლა არის მოსალოდნე. როგორც წესი, პირველი და მეორე პოლიტიკური ცენტრების, ანუ ჩემპიონობისთვის მებრძოლი სახელმწიფო და ოპოზიციური ლიდერი გაერთიანების ხმების ჯამი საქართველოში არის 2-3-3-4-5. აი ყველა არჩევნებს თუ სტატისტიკას გავიხსენებთ, ეს არის, რომ ხან ესაა 70%, ხან 80, ხან 83-ც კი, ორის ჯამი. ასევე სააკაშვილის და გაჩეჩილის ხმების ჯამი 80%. რაც დაითვალა, რაც ოფიციალურად გამოქვეყნდა და რეალურადაც დაახლოებით ეს იყო, იმიტომ გაჩეშლეს წარტვეს და იქეთ წაიღეს. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამ 80%-ის მიღმა არავის შანსი არ აქვს ხმების აღების. მესამე პოლიტიკური ჯგუფების შესულან საქართველოს პარლამენტში, მაგალითად მრეწველები 99 წელს. ძალიან საინტერესო იყო სხვადასხვა ლეიბორისტებიც. 9 თვის შექმნილები ფაქტიურად. და თბილისში ძალიან ბევრი ხმა მიიღეს, ჰქონდათ მოულოდნელობის ეფექტი, გოგიტოპაის ფაქტორი, მაგრამ ის არ იბრძოდა ხელისუფლობისთვის, ის იბრძოდა ბარიერის გადალახვისთვის. არასოდეს ლეიბორისტული პარტია არ იბრძოდა რეალურად ხელისუფლობისთვის, ის იბრძოდა ოპოზიციის წამყვანი პოზიციისთვის. და თქვა 99-ში გადალახა ბარიერი და არ შეუშვეს. 2003-ში კარგი შედეგი აჩვენა ორნიშნა, მაგრამ უკვე 2004-ში
მარჩი ვეღარ გადალახა ბარიერი. Ну, ახლა 2000-ში ისევ გადალახა ბარიერი. Ანუ ბარიერის გადალახვისთვის მებრძოლი 1-2 პოლიტიკური ჯგუფი იქნება. Თუ წარმოვიდგენთ კონფიგურაციას, რომ არის ქართული ოცნება, ივანიშვილის კოალიცია, არის ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ეს ორი იმძვის ხელისუფლებისთვის. Და ამას გარდა კიდე 1-2 ოპოზიციური ჯგუფი გადალახავს 5%-იან ბარიერს, იქ ამ ოპოზიციონერებს, რა თქმა უნდა, ქართული ოცნების დიდ პოლიტიკურ გაერთიანებასთან თანამშრომლობა მოუწევს და ჩვენც მოგვიწევს მათთან თანამშრომლობა. ჩვენ რომ ბიზინა ივანიშვილს ჰოლანდიის ვარიანტი არ იყოს, როცა ერთი პარტია ფაქტიურად აკონტროლებს. ესეც არის და გახსოვთ ერთი თქვენ ძალიან ახალგაზრდა ხართ, შეიძლება თქვენც კი გახსოვდეთ, რომ ეფრაიმ გური, ქართული წარმომავლობის კნესეტის დეპუტატი, ერთი ხმა აკლდა კონკურენტ პარტიას, ადგა და თქვა მინისტრის პორტფელი მომეცი და გადმოვალო, ევაჭრენ და მინისტრის მოადგილედ დანიშნეს. ავოდა ლიკუდის მაშინ ერთხმა. თქვენ ელოდებით, რომ შეიძლება ესეთი იყოს? მე მიმაჩნია, რომ თუ რომელიმე მესამე პარტია ბარიერის გადალახვას შეძლებს, მათი მნიშვნელობა საქართველოს მომავალ პარლამენტში იქნება საკმაო. იმიტომ რომ მაგრამ აი თავისუფალი ელექტორატი არის იმ მესამესთვის, ანუ ის მესამე ძალა შეიძლება იყოს უფრო მაგალითად ეგრეთ წოდებული რადიკალური ჯგუფები, ხომ? მაგრამ ის სუყენაწილი ამ ხმებისა ხო არის სადღაც სხვაგან, რომელზეც ვერ მოქმედებს. ფაქტიკულად ივანიშვილს აღებული აქვს ოპოზიციური, ზომიერი ოპოზიციური ელექტორატი სრულად. რესპუბლიკები, თავისუფალი დემოკრატები, ნეიტრალები, ნეიტრალებს როგორ გაიყვნენ? და თუ თვითონ იმედი გაუჩინა ივანიშვილმა ზომიერ ელექტორატს, ну ზომიერ ოპოზიციურ მნიშვნელოვან კვალიფიციურ ელექტორატს გაუჩინა იმედი, რომ სახში კი არ დაждდეს, არამედ მოვიდეს არჩევნებს. ამასთანავე ივანიშვილს აღებული აქვს ეგრეთ წოდებული რადიკალური ელექტორატის ძალიან დიდი ნაწილი. მაგრამ სრულად ვერცერთი პოლიტიკური სუბიექტი მთლიანად ოპოზიციურ ხმებს ვერ წაიღებს. ზვიად გამსახურდიებს გვალმა მაგიდან 90 წელს, აი 55% კომუნისტებმა, 53 კომუნისტებმა 30%, 17% სხვა ოპოზიციურ პარტიებზე გადანაწილდა, მაგრამ ვერცერთმა ბარიერი ვერ გადალახა. ამიტომ 15, 17, 18 თუ 12, დაახლოებით აი ესე პროცენტი აუცილებლად იქნება სხვა ოპოზიციური პარტიებისთვის. თუ იქ იქნება სწორი და კარგი კონფიგურაცია, ვინმე ან ვინმეები ბარიერს გადალახავენ და პარლამენტში ჩვენთან ითანამშრომლებენ. აი ეს ვითარება, თუ რესპუბლიკური პარტია რო არ მიეწვია ივანიშვილს მის პოლიტიკურ პარტნიორად. რესპუბლიკური პარტიას ეცდებოდა გადაელახა ბარიერი, კი არ დაისახავდა მიზნად სახელისუფლებო პროექტში მონაწილეობას, ნუ ამის რესურსი და ძალა არ ექნებოდა. არამედ ეცდებოდა ბარიერი გადაელახა მარტო ან სხვასთან ერთად. მაგრამ რა კი ჩვენ ვართ ახლა ამ სახელისუფლებო პროექტში? ასე აღმოჩნდა. მესამე მცდელობა რეალურად 2002-2003 წლების ნაცმოძრაობა, რესპუბლიკები, კონსერვატორები, სახელისუფლებო პრეტენზიის მქონე ოპოზიციური პროექტი გამარჯვებული. მეორე 2007-2008 წლების ეროვნული საბჭო, სახელმწიფო პრეტენზიის მქონე ოპოზიციური პროექტი, სადაც ყველა ის სუბიექტი, ვინც ახლა კოალიციაშია, იქ იყო, ნუ თავისუფალი დემოკრატები მაშინ შექმნილი არ იყო. და რეალურად მეორე ტური იყო, მაგრამ საგარეო ლეგიტიმაციის ხარჯზე, როგორც ამბობენ, დარჩა სააკაშვილი, ანუ მაშინ წააგო, მაგრამ გარეთ მისი წაგება არ აღიარეს. და ახლა არის მესამე, ანუ ამ 8 წლის განმავლობაში მესამე მცდელობა არის სახელმწიფო პოლიტიკური პროექტისა რესპუბლიკელების და ჩვენი პარტნიორების მონაწილეობა და სასტარტო პოზიცია იმდენად უკეთესია ვიდრე წინა პროექტებისა და ივანიშვილის ფაქტორი იმდენად მნიშვნელოვანია, იმდენად მალე მოხდა ქველმოქმედი ივანიშვილის დობის რეიტინგის კონვერტირება პოლიტიკურ რეიტინგში, რომ ეს სასტარტო პოზიცია ხა გაცილებით მეტია ვიდრე ნაციონალური მოძრაობის სასტარტო პოზიცია იყო 2002 წლებში. ამიტომ ეხლა წარმატების ალბათო მეტია. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, მიუხედავად იმისა, რომ ეხლა 1000 რამ დაიწერა, რომ არიქა ქართველ ხალხს რესპუბლიკელმა წაართვეს იმედი 20-მდე და ასე შემდეგ. ეს ძალიან კორექტული ვარ ყველას მიმართ. კუკავამ რამდენი ცუდი რამეც უნდა თქვას და ამბობს, ჩემ დასამწუხაროდ
ყოველთვის ის არ არის კორექტული, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე აზრი შევიცვალო კუკავას კვალიფიკაციაზე. კუკავა იყო ჩვენი ფრაქციის წევრი და იყო ერთ-ერთი ყველაზე კვალიფიციური დეპუტატი. Თუ კუკავა, ბურჯანაძე და სხვები ისეთ კონფიგურაციას მოძებნიან, რომ ბარიერს გადალახავენ, ეს პარლამენტში ქართული ოცნების უმცროსი პარტნიორი იქნება. კუკავა ძალიან სხარტი გონების ადამიანია და ძალიან ოპერატიულად გამოგვეხმაურა. რომ თუ მაჟორიტარებზე დავილაპარაკებთ, ეხლა მას დიდი პრეტენზიები ხო არ ექნება რა მაჟორიტარებს, მაგრამ თუ რეალურად მოხერხდება ოლქების შეთანხმება და რამდენიმე ოლქი გამოიყოფა კონკურენტუნარიანი მაჟორიტარი კანდიდატებისთვის, იგივე კუკავას გდანი რეალურად მოგებული აქვს 2008 წლის საპარლამენტო არჩევნებში, ხო? და ასევე რამდენიმე ადამიანი სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფიდან გამოიყოფა იმისთვის, რომ ქართული ოცნების მხარდაჭერა ამ მაჟორიტარულ ოლქებში ამ კანდიდატებმა, კოალიციის მიღმა მყოფი პარტიების კანდიდატებმა მიიღოს. ეს ინიციატივა არის ივანიშვილისა, გაცხადებული უკვე საჯაროდ, უკავა გამოეხმაურა პოზიტიურად, მე ვფიქრობ, სხვებიც გამოეხმაურებიან პოზიტიურად. ბიძინა ივანიშვილი, როგორც გამაერთიანებელი, ამ შემთხვევაში, იგივე აი თქვენაც თქვით, მაჟორიტარულ ოლქებზე უკავას მაგალითად რა ვიღოთ, კახა კუკავას ვარიანტი, რამდენად დიდ დარტყმას მიაყენებს ხელისუფლებას. ხელისუფლება ხო რეალურად არ ელოდა იმას, რომ კონფიგურაცია შეიცვლებოდა. არ ელოდა, რომ ეს კოალიცია შეიძლება დაგაზრდილიყო და ბოლო-ბოლო არ ელოდა, რომ მიუხედავად იგივე კახა კუკავას განცხადებებისა, თქვენ თუნდაც ჩემთან ეთერში იტყოდით, რომ რატომაც არა, ეს ძალიან შესაძლებელია, რომ ის მაჟორიტარულ ოლქში როდესაც იქნება, იქ ხელი არ შეუშალოს მაგალითად. ანუ რეალურად დაეხმაროს. ან დაეხმაროს, ფაქტურად ესე გამოდის კოალიციამ. რამდენად ელოდა სააკაშვილი ესე განვითარებას მოვლენების? და ამის შემდეგ უნდა გკითხოთ უკვე ის განწყობა მოსახლეობაში, რომელიც აქამდე დღევანდელ დღემდე იყო საკმაოდ ნეგატიური მთლიანად კოალიციის მიმართ და მათ შორის რესპუბლიკური პარტიის მიმართაც. მაგრამ ჯერ თქვენი დამოკიდებულება სააკაშვილისადმი, თქვენი აზრი რა რეაქცია ექნება სააკაშვილს იმაზე, რაც ის ბატონო იმაზეც გიპასუხეთ, მანდ ერთ სიტყვით გეტყვით, რომ მოსახლეობის ახალ ბუნებრივია ვილაპარაკებთ. რამდენიმე გაზეთის აქტიური რესპონდენტი, რომლებიც ლამის штатგარეშე კორესპონდენტებად მუშაობენ და სულ 5-6 კაცი ასეთი, ну ძალიან ნეგატიურად არის რესპუბლიკური პარტიის მიერ განწყობილი 1-2 წელიწადია. ზოგი ყოფილი პოლიტიკოსია, ზოგი და ასე შემდეგ. ეს მათი უფლება არის. ახლა ჩვენ კომუნისტებსაც ვერბძოდით, ზვიად გამსახურდია ზოს ოპოზიციაში ვიყავით, ასლან აბაშიძესთან ოპოზიციაში ვიყავით და სააკაშვილო ოპოზიციაში ვარ და ვინ ჩვენ გვიპირისპირდება, ან ყველასთან იყო, ან ერთ-ერთთან მაინც იყო ამაჩი, არის ეს აქ ფაქტორები პერსონალურიც, ჩვენ გადავრჩით, ამ საუკუნეში გადმოვედით, ახლა კიდე პოლიტიკის სამყარო სუბიექტში ვართ, ну ახლა შესაძლოა ვინმე შეიძლება გაგზიანოს, მე პატივს ვცემ ყველა წესიერ დამოკიდებულებას ოპონირების რეჟიმში, ну მაგრამ ახლა ну არის სხვა მოტივებიც, ანუ ზოგი ამ მოტივითა, ზოგი იმ მოტივითა. თუმცა თუ მეორე კითხვაზე პასუხით ვიწყებთ, იმ რეალობასაც არ უნდა გავექცეთ, რომ არა მარტო რესპუბლიკურ პარტიის მიმართ, ხოთაშორის თლიანად კოალიციის მიმართ, ბოლო სამი კვირა შეიძლება ერთი თვის განმავლობაში მოსახლეობაში იყო უკმაყოფილება, იმიტომ რომ პასიურობა ჩანდა. თქვენი აქტიურობა არ ჩანდა და შეიძლება არ იყო პასიურობა, მაგრამ ეს რეალურად ჩანდა და იყო მოთხოვნები, რომ სად არის ბიძინა ივანიშვილი, რატო არ ესაუბრება ხალხს. და ეს დამოკიდებულება რეალურია, იმიტომ რომ ადამიანებს ინფორმაცია ჭირდებათ, რომ ბოლო-ბოლო ხელმოსაჭიდი ქონდეთ, რომ რა ხდება კონკრეტულად. მაგრამ ბიძინა ივანიშვილის რეიტინგი არ შემცირებულა, მე მგონი პირიქით გამყარდა. ეს არის გამყარების პერიოდი, ახლა მთავრდება უზარმაზარი საარჩევნო პოლიტიკური მანქანის აწყობა, პრაქტიკულად უკვე ფინიშზე გავდივართ და ნოემბერ თებერვალი მოხმარდება ამის უკვე მთელი ინფრასტრუქტურის გაშლა მთელი ქვეყნის მასშტაბით ყველა რაიონში. ოფის არა შენობა, სამეთ ოფის, სადაც არის შენობა, ხალხი, ფუნქციები, მენეჯერები, პასუხისმგებლობები, ზონის კოორდინატორები და ასე შემდეგ. ასე რომ მე ტემპებით უკმაყოფილო არა ვარ პირიქით. სხვადასხვა ბიზნეს ევანიშვილს თქვა ინტერვიუში, რომ ეს და ბიზნეს ევანიშვილი არანაირად არ არის შემჩნეული, არავის მიერ ის არ არის ბრალდებული ტყუილებში, ხო? პირიქით. მის მიმართ ნდობას მნიშვნელოვანწილად განსაზღვავს მისი ქველმოქმედება და მისი სიტყვა. ნუ ყველა ის სიტყვის კაცია. ამიტომ
ეს ვითარება არის ნორმალურად გეგმაზომიერად მიდის ეს პროცესი. რაც შეეხება გასაგებია რომ მოლოდინი იმისი რომ ამდენ უფრო აქტიური იყოს ჩვენ ხალხი ამას და ჩვენ თვითონ საკუთარი თავი მივიჩვენეთ, იმიტომ რომ მთელი პოსაბჭოთა საქართველოს ოპოზიციური აქტიურობა არის ელაპარაკები ხელისუფლებას გახვალ ქუჩაში. ელაპარაკები გახვალ ქუჩაში. მერე გაგლახავს ან გაილევე რეფლექსი გამოიგამოშვა. ეს რომ ქუჩის გარეშე პოლიტიკა თითქოს მარილიაკია, მაგრამ და ყველაზე აქტიური ნაწილი, ვინც ყველაზე აქტიურად მონაწილეობს ხოლმე ქუჩის აქციებში, ის ყველაზე უფრო ხმაურიანია, ყველაზე ხშირად რეკავს რადიოში, გამოთქვამს აზრებს, ტელევიზიაში და ასე შემდეგ. მაგრამ კვლევა აჩვენებს, რომ ძალიან მცირე არის დარჩენილი ის ხალხი, ვინც ქუჩის აქციების მოიმედია ხელისუფლების დამარცხებაში. უკვე დომინანტია აბსოლუტური უმრავლესობა, ვინც ამბობს არჩევნები. ძალიან მნიშვნელოვანი იყო და დროული იყო იმის გაცხადებას ბიზინა ივანიშვილის მხრიდან, რომ მე ხმებს დავიცავ. მაგრამ ჯერ არჩევნებია მოსაგები. ჩვენ უნდა მოვიგოთ არჩევნები და თუ ხელისუფლებამ დააპირა ამ არჩევნების მოპარვა, ამას ჩვენ ხო ყოველთვის ვამბობდით. არჩევნები თან არჩევნების ფონზე. ჯერ უნდა მოვიგოთ არჩევნები და შემდეგ თუ იქნება ხელისუფლება უნდა იცოდეს, რომ საშინაო და საგარეო მხარდაჭერა გამარჯვებულ ძალას იმდენი აქვს, რომ მან ვერ გაბედოს ან არ შერჩეს არჩევნების ახალგაზრდა. უკვე სასტარტო პირობებშიც უკვე ჩანს, რომ საერთაშორისო მხარდაჭერა ადრინდელ იგივე პირობებთან დაკავშირებით უფრო გაზრდილია კოალიციის მიმართ. რა თქმა უნდა და ის რაც დღეს მოხდა ასეთი რამაც კი მახსენდება ვაშინგტონ პოსტის სარედაქციო წერილები. საბჭო გამოაქვეყნა წერილი, ეს არ არის ვაშინგტონ პოსტში ვინმეს დაწერილი სტატია. მეტიც ეს არ არის, თქვა ენ ეპელბაუმის ვაშინგტონ პოსტის წამყვანი ჟურნალისტის წერილი. ეს არის სარედაქციო საბჭოს წერილი. დღეს ჩემი მეგობარი ხუმრობდა, რომელსაც ჩემზე უფრო ახსოვს, ჩემზე ცოტა უფროსია, პრავდაში დაბეჭდილი სტატია რა იყო, ვაშინგტონ პოსტში დაბეჭდილი ახლა უნებრია პირდაპირ ანალოგია არ არის, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი სადაც რას ამბობენ. სადაც სააკაშვილზე ამბობენ, რომ შენ პრემიერობას თუ დააპირებ, ამით შენ დაკარგავ ამერიკის მხარდაჭერას, იმიტომ ეს პუტინის გზა არის. დემოკრატიის გზა არ არის ორი ვადის ამოცურვის შემდეგ სხვადასხვა მახინაციებით ხელისუფლების დარჩენის მცდელობა. პირდაპირი დარტყმა და ესაა შედეგი ობამასთან მის შეხვედრის, კლინტონთან მის შეხვედრის, ვაშინგტონ პოსტსა და ნიუ-იორკ ტაიმსში ბიზინა ივანიშვილის გამოქვეყნებული წერილის და იმ საქმიანობის, რასაც ჩვენი კოალიცია ეწევა. ექს კონგრესმენ შეხვდა თინა ხიდაშელი სულ რაღაც 5 დღის განმავლობაში. ერთ სენატორ შეხვდა. შეხვდა გამარჯობა გაგიმარჯოთი არა. შეხვდა სერიოზულ თემებზე და ბუნებრივია ივანიშვილის კოალიციაზე, მის რაობაზე, არზე, ორიენტაციაზე, სხვადასხვა საკითხებთან დამოკიდებულებაზე. საგარეო საქმეთა კომიტეტში იყო ეს შეხვედრა. სახელმწიფო დეპარტამენტში იყო შეხვედრა. შეხვდა ბატონ მელიას, რომელიც არის კლინტონის მოადგილის თანაშემწე, იმას 17 თანაშემწე კი არა ყავს და ყავის მომდუღებელი. ეს არის დემოკრატიის უფროსი სახელმწიფო დეპარტამენტში და ჩვენს რეგიონში და საქართველოსზე მოკლედ ყველაზე უფრო პასუხისმგებელი პირი ესეც. ეს შეხვედრებიც ბუნებრივია, ასთა გაცვლა გამოცვლა, ხელს უწყობს იმას, რომ სააკაშვილი აღარ არის უკონკურენტო იქ, სხვა შორის არც ლობისტურ ორგანიზაციებში. ამიტომ მივიღეთ ვაშინგტონ პოსტის წერილი. მსგავსი რამ ხდება ევროპაში. ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ სააკაშვილის მდგომარეობა ძალიან რთულდება. მაგრამ მთავარი არის ახლა ეს, რომ მზაობა მოსახლეობის დიდი ნაწილის, რომ ივანიშვილის კოალიციას მიცეს ხმა, მაღალია. ახლა ამ კოალიციის შესასრულებელია ეს ამოცანა, რომ ჩვენ უნდა უზრუნველყოთ ამ ადამიანების საარჩევნო ურნასთან მისვლის დროს მათი მზაობის გამოხატვა და მათი ხმების დაცვა. ბატონო დავით, შეგახსენებთ, რომ კითხვა დაგისვით ასევე, სააკაშვილს რა რეაქცია ექნება? ძალიან ძიმე. დღევანდელ დღეს მიღებულ გადაწყვეტილება. სად არის დღევანდელ დღეს? მე რაღაც ერთ-ორ დღისით სახელისუფლებო არხის საინფორმაციო საშუალებას უყურე და ვაშინგტონ პოსტის წერილზე არაფერი უთქვა, თქვა იმეც უყურე 5 საათიანს ვახსოვს. და არაფერი უთქვას, ბუნებრივია, მაყოფილი ვერ არის, მას გაუჩნდა კონკურენტი. ქვეყნის შიგნით რომ არის კონკურენტი,
ეს მანუ იცის. Მაგრამ ეს კონკურენტი ქვეყნის შიგნით დაცული ხდება საერთაშორისო დემოკრატიული თანამეგობრობის. მისი მხრიდან ეს იგნორის პოზა თავდაცვის მომენტია. ესაა სისუსტის დამადასტურებელი, თუმცა ამერიკაში იმ შეხვედრების დროს ის ულაპარაკობდა, რომ რა სახიფათო ძალა მოდის ქვეყანაში. Да, майндамайн წარმოტებული არის კომისია ესაუბრები, იმიტომ რომ ივანიშვილი რუსია არ გავიდა არც ქვეყნის შიგნით, არც ქვეყნის გარეთ. ივანიშვილი ვერ არის წამყვანი ოპოზიციური ძალების მაკონსოლიდირებელი არ გავიდა. რეალურად ჩვენ ხო მივიღეთ ესეთი ლიბერალური ფლანგი და თავად ივანიშვილი ლიბერალად მიიჩნევს თავს და აი ხა დღეს პრაქტიკულად გადაწყდა, გაჟღერდა ფორუმის შემოსვლა, რომელიც უფრო ესეთი ზომიერი კონსერვატიული მემართულებისა, მაგრამ ბუნებრივია, ეს არის პროდასავლური პოლიტიკური გაერთიანება, რომელიც მომხრია დასავლურ პროექტებში მონაწილეობის, ევროკავშირი არის მიზანი, ევროატლანტიკურ სივრცეში გაერთიანება. ამ კოალიციას და მის ლიდერს ივანიშვილს მიაჩნია ერთადერთ შესაძლებლობა უსაფრთხოების საქართველოსთვის. ამასთანავე რუსეთთან აი ამ ფონზე, რომ სტრატეგიულად მივდივართ ევროატლანტიკური სივრცისკენ, ისევე უნდა ვეცადოთ რუსეთთან ურთიერთობების დალაგებას, როგორც ივანიშვილი, როგორც ესტონეთსა დიდი ხანია დალაგებული. ნატო წევრიც არის ევროკავშირის, ისე როგორც ბალტიის ყველა სხვა ქვეყანა და ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის, მაგრამ რუსეთთან აქვს სავაჭრო ურთიერთობა. სხვადასხვა ხელისუფლება ბოლო ერთი კვირაა ნაკლებად საუბრობს ან თავს იკავებს უკვე იდენტიფიკაციაზე, აღარ მუშაობს ბიძინა ივანიშვილისა და რუსეთის იდენტიფიკაციაზე. ჩნდება კითხვები, ასევე არის მოსაზრება, რომ ამაში უკვე ხელს უშლის პუტინის ცნობილი განცხადება თანამშრომლობაზე იმ პარტიებთან, რომლებიც წარმოდგენილი იყვნენ მოსკოვში პუტინთან სტუმრად და იქ არ უხსენებია პუტინს ბიძინა ივანიშვილი. ხელისუფლების მხრიდან უკვე შეიძლება წამგებიანიც იყოს რუსეთზე აპელირება. მაგრამ ამავდროულად რჩება მეორე მიმართულება, რომელშიც ხელისუფლება ფიქრობს, რომელსაც ფიქრობ, რომ ხელისუფლება გამოიყენებს, ეს არის მოსახლეობაზე მინიშნება, რომ აი პასიურები არიან რეგიონებში და არჩანან. ამაზე რა პასუხების გაცემა შეუძლია კოალიციას? კი, სააკაშვილმა ერთი თვის განმავლობაში იმდენი სხვისი აშენებული საავადმყოფო გახსნა, სხვავდაგის პატარ-პატარა საავადმყოფოებია, სხვისი ფულით, ეს არ არის ბიუჯეტის ფულით გაკეთებული, ამას ნახლებნიკობა ქვია რა, სხვისი ნამუშევრის მითვისება, და ის საავადმყოფოები რაიონებში მეტწილად სარიელია, იმიტომ ძვირია იქ. ეს ხომ მხოლოდ პიარ აქცია და მეტი არაფერი. ლაზიკაზე ილაპარაკა და 1 თეთრიარდებს 2012 წლის ბიუჯეტში, ანუ არის მხოლოდ პროპაგანდა. ეს პროპაგანდა მდარია. მე არ ვარ უკმაყოფილო, ძალიან ვაკვირდები სააკაშვილის აი ამ პროპაგანდისტულ აქციებს და მისი შედეგები არ მგონია, რომ უკვე მოკრჩებული არის და შედეგები არ არის და გამყარებული არ არის. ბუნებრივია. თქვენ არ გაშფოთებთ. არა, სულაც არ მაშფოთებს პირიქით. პირიქით მინდა ეს არის უკვე გასული ფინიშთან და შეიძლება არჩევნები დანიშნოს მაგალითად. არ თვლი და თან როდის უნდა დანიშნოს ახლა ყველაზე ახლო შეიძლება მაისში დანიშნოს. დანიშნოს. ჩვენ მზადა ვართ, აი აი პირდაპირ მიმართავ და შეუძლია ჩვენ მაყურებელმა ჩათვალოს, რომ ეს არ არის მხოლოდ შემი დათო ბერძენიშვილის ან რესპუბლიკური პარტიის მართოპოლიტი დანიშნოს არჩევნებს. ჩვენ არ გვეშინია ვადამდელი არჩევნებს, მაგრამ ყველა პირობა ჩანს იმისი, რომ ხელისუფლებას უფრო ეშინია ვადამდელი არჩევნებს, სწორედ დანიშნავდა. ჩვენ რომ არ გვაცხობდეს, ის ხომ დანიშნავდა ხელს ვინ შეუშლიდა რა. ბოლო-ბოლო ეთქოდა 4 წლით არჩეული, აპრილში შევიდა ძალაში და აი აპრილ-მაისი არის ის ვადა, როცა მას პარლამენტს გადის 4 წელი. მაგრამ არაპირებს ხელისუფლება ამას, იმიტომ რომ როგორ ჩანს თulis, რომ მისთვის უფრო წამგებიანია ვიდრე მომგებიანი. თუ სხვანაირად თulis აღერა ვარ და ვეუბნები პირდაპირ. დანიშნოს არჩევნები. გამოაცხადოს ვინამ ის პრემიერობის კანდიდატი. ჩვენი კოალიციის პრემიერობის კანდიდატი არის ბიძინა ივანიშვილი. ბიძინა ივანიშვილი არის ამ კოალიციის წამყვანი ფიგურა. მე ისიც მგონია და აი აგერ საჯაროდ ვეთქვი ჩვენს მაყურებელს, რომ
პრაქტიკულად დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ივანიშვილი დაუბრუნებს სააკაშვილი მოქალაქეობას, იმიტომ რომ მოქალაქეობის წართმევით სააკაშვილმა წააგო და ვერ მოიგო. რაც უფრო გაღრმავდება ეს პროცესი, ის კიდევ უფრო წააგებს და საგარეო ზეწოლა არის, და იმასაც გეტყვით, რომ ესაუბრები დასავლეთში, ამერიკაში, აი ამ ბოლო შეხვედრის დროსაც იყო და ესე არ არის, რომ ახლა მოიკითხა იქ ხალხმა. მოიკითხა ხალხმა, რომ აი რის აფუძველზეა წართმეული ეს მოქალაქეობა ივანიშვილის. არაფერს აღარ აძლევს სააკაშვილს ეს მცდელობა ფუჭი აღმოჩნდა ივანიშვილისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევა. იმიტომ ივანიშვილი სიაში იქნება თუ არ იქნება, ეს ზალ არის ივანიშვილის და ასოცირებულია ივანიშვილთან, ეს პრაქტიკა საქართველოში არის. თავად სააკაშვილთან იყო ასოცირებული 2003 წელს, რაც მომზოა თვითონ საქართველოში იყო, კენს არ იყრიდა სახელში, დასახელებაში იყო ეს. ამიტომ აი ეს ვითარება გვაქვს იმას, რაც შეეხება ეს პარტიები, ვინც დღეს კოალიციაშია, კვლევები და არა მარტო ბოლო კვლევები, ყველა, ნუ გნებავთ აი არა ის კვლევები, NDA-ის კვლევები, ყველა არის ძალიან კომფორტული პარტია. რესპუბლიკური პარტიის უარყოფით რეიტინგი 0.6-ია. ანუ რესპუბლიკურ პარტიასთან, ისე როგორც კონსერვატორებთან, სხვადასხვა ფორმით არის ხო კოალიციაში პოლიტიკური ჯგუფები წარმოდგენილი, ფორუმი და ასე შემდეგ, ერთმანეთანაც თავსებადია, ბიძინა ივანიშვილთანაც თავსებადია და ხალხის ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩევლის დიდი უმრავლესობისთვის ეს მისაღებია. ვისთვისაც არ არის მისაღები, ის გამოხატავს თავის უკმაყოფილებას, მაგრამ ეს უკმაყოფილება არ უშლის მას ხელს, რომ ბიძინა ივანიშვილის მიცენხმა. დიდი მადლობა. დიდ მადლობას მოგახსენებთ, მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო რესპუბლიკური პარტიის წევრი დავით ბერძენიშვილი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, კარგად ზრუნდებოდეთ. ნახვამდის.